ლები იანუკოვიჩაც ეგონა 6 თვის წინ რომ იყო მარადიული. მახსოვს მე მქონდა მასთან დიდი ისეთი ნეტარი იყო. ისეთი თავის თავში დაჯერებული. ისეთი თავგასული მართა ყველანაირად. Da, ჩემი უკრაინელი ჭკუიანი მეგობრები მეუბნენ და ოფ უკრაინელი ხალხი ერთი იანუკოვიჩი მაინც ყველაზე პოპულარულია. Აღარავის ხვეს გაგუნება არ უნდა ხალხი ცინიკურია ყველაფერს შეურიგდაო. ეს ხალხი არაფერს ხმის ამომღები აღარ არისო. Და ესე იქნება და უკრაინა ჩაირეცხებას როგორც და მე მოხდა მაიდანი. Და რომ მივედი მაიდანზე და პირველად რომ ნახე ამ ხალხის გაცხოვრებას, თორემ პირველი დიდი აქციების რომ პირველივე ჩამოვედი. მიხვდი რომ ამ ხალხს ვერაფერი აღარ გააჩერებს. Და ჩემ გარშემო ბევრი მეუბნება და ოფ ეხა ესენი დაიშებს საერთოდ მეთქე. Ну раз უკაცრავ. ეს ხალხი არის ახალი ნაცია რომელიც დაიბადა. ახალი საქართველოს ერი დაბადებული ასევე. დაფუძნებით ჩვენ დიტრაციას, მაგრამ ახალი საქართველო ახალ პირობებში უკვე დაბადებულია. Და ვერანაირი წარსულის ზომბები და მუმიები. ამას ვეღარ მოკლავე. ის ხალხი ვინც მოვიდა გვამებზე და სისხლზე ლაპარაკთ. Და აპირებს რომ მთელი პერიოდი მართონ გვამებზე და სისხლზე მუდმივი ლაპარაკთ. Და შეეული სხვადასხვა ნაწილებს. შეუძლებელია ასეთი სიამაყის და კულტურის ქართველი რომელიც ეკვას სასწაულები თავის ისტორიაში და მათ შორის თუ ბოლო ასწაულებს ავიძახებთ განსაკუთრებით ბოლო 10 წელი